Ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და თქვენ ხაიშებით და ადგილობრივ მოსახლეობას უფრო უკეთესად მოიხსენება, რომ რამდენიმე მათგანმა მინდომა თავიანთ იმ ქონების რეგისტრაცია, რომლებსაც ისინი რომელიც იმყოფებოდა მათ მართლზომიერ მფლობელობაში, ცხოვრობენ, სარგებლობენ, განკარგავენ და ასე შემდეგ. Უფლება. Თუმცა აქ არსებობს ალტერნატიული მუხლი ამ კონვენციაში, ისევე როგორც გაეროს ფარგლებში მიღებულ საერთაშორისო პაქტის ეკონომიკურ, სოციალურ და კულტურულ უფლებათა შესახებ პაქტის ფარგლებში. ეს ამ პაქტის მე-11 მუხლი, ევროპული კონვენციის კი მე-8 მუხლი, რომელიც იცავს ადამიანის უფლებას საცხოვრებლის პატივისცემის შესახებ. Და ანალოგიურ შემთხვევებს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო სწორედ ამ მუხლზე დაყრდნობით განიხილავს ხოლმე. Ერთ-ერთი ასეთი უფლება საქმე არის 2012 წლის საქმე იორდანოვა ბულგარეთის წინააღმდეგ. საქმე ეხება ბოშა მოსახლეობას, რომლებიც დედაქალაქში დაახლოებით 100 წლის მანძილზე ცხოვრობდნენ ერთ-ერთ უბანში. თუმცა ეს სახლები მათ აშენებული ჰქონდათ და მათ ფლობდნენ უკანონოდ. როცა გესტაპოს მიერ აშენებულ კონცლაგერებში შეყავდა ტყვეები, უზარმაზარ რეკლამას უკეთებდნენ. Ჩვენი პოზიცია ასეთი არის: აგერ ხაიში წარმოადგენლებმა შესანიშნავად ბრძანა, ხუდონესი არ უნდა აშენდეს, რადგანაც თქვენს მიერ გამოსული სიტყვებში ასე დამაჯერებლად იყო აღნიშნული, რომ აქ ირღვევა ადამიანთა უფლებები. მაგრამ ძლიერ მხარეებში ჩვენ ჩავწერეთ ის, რაც ჩვენ ჩავთვალეთ, რომ რაც ზეპირ სიტყვიერა კომპანია საუბრობდა და ამბობდა, რომ მაგალითად ესეთი რამ, რომ 3000 კაცი იქნება დასახლებული. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, ძალიან კარგად ვიცით და სულ მხარეებში არის ის, რომ 3000 კაცი თუნდაც რო იყოს დასახლებული, ეს უნდა იყოს ჰიდროტექნიკური ნაგებობის მშენებლობის დროს საკმაოდ მაღალ კვალიფიციური მუში. და ასეთი მუშისთვის დღეს უკვე მართლაც სწავლება უკვე იყოს. მესტიის რაიონი არ უნდა დაიცალოს იმის გამო, რომ ვიღაცამ ინვესტიცია შემოგიტანოს, აი ეს ინვესტიცია დროებითი იქნება და მე გავუშვებ. თავმოგა, რომელიც მომხმარებელი გახდება და რა დემტეტებელი მომხმარებელი, ის მთავრობა საზოგადოებისთვის მერც მონეთ საშიშია. ასეთი მთავრობა არ მინდა. ასე კონკრეტულად რომ ხუდონ ჰესი აშენდება იმ კვლევების გარეშე, რომელიც არ არის ჩატარებული, ეს არის შეცდომა. ისე როგორც წამ ბრძანეს ჩვენ მოსახლეობასთან უნდა კონდეს ვინც ბრძანა ურთიერთობა, მერე უნდა განსაზღვროთ და გადავწყვიტოთ აშენდება თუ არა ენგურ ჰესი, ტობარ ჰესი, ლატალ ჰესი და ასე შემდეგ კასკადურად გადაგმული ხები სვანეთში. ძალიან მნიშვნელოვანი თემა, მას არ აქცევენ ყურადღებას. თუ კი შემქმნი სამხედრო ინფრასტრუქტურას, ხო? ყველა ვარ შექმნის იმ გინდა რომ ის იყოს ეფექტური. აი იმისათვის, რომ ის იყოს ეფექტური, მას სჭირდება გარკვეული სივრცე, გარდა იმისა, რომელიც მას უკვე უჭირავს. და როდესაც იგება ზოგადად გარკვეულწილად ტერიტორიალური დაცვისა, ტერიტორიაზე წინააღმდეგობის გაწევის, ან სხვა ტერიტორიაზე ჯარების გადანაცვლების გეგმები, ზუსტად ეს აქვს მხედველობაში. მაინც და მაინც მე შენი დაპყრობა კი არ მინდა, მაგრამ იმისთვის, რომ მე კარგად ფუნქციონირო, მე მჭირდება გავლენა იმ რეგიონზე, რომელიც ჩვენ შენი გონია. კარგი, რო გავარკვიოთ ახლა, რატომ აქ რუსეთს თქვა და ეს სამხრეთის, თავისი სამხრეთის საზღვრების ასეთ მომენტებში შიში, მე ერთი ციტატა მოვიტანე ალექსანდრე დუგინიდან, ვინც რუსულად კითხულობს შეუძლია თვითონ ეცარი კითხოს. აქ წერია, რომ იმისათვის, რომ რუსეთმა შეძლოს ჩრდილო კავკასიის თავის ტერიტორიულ ერთეულად შენარჩუნება, მას სჭირდება სხვა სამხედრისგან ირანის შესაბედრად. სხვანაირად ის დაკარგავს ამ ეთნოსებს. ახლა თუგინზე შეიძლება ბევრი ვილაპარაკოთ, მოგწონდეს, არ მოგწონდეს, იმად მიგვაჩნდეს ვიღაცის აგენტად, ამ ვიღაცის მრჩევლად, ამ ჩოვენისად, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეს ისო ეწინააღმდეგებიან თურმე ხალხი რაღაცის შენებრობას. არა ბატონებო, საქმე იმაში არის, ეს არ არის შენებრობა, ეს არის უმთავრესის გრევა. ქართული სახელმწიფოებრივი გრევის ერთი წინაპირობა,
ქართული ერთები მთავარი ეთნოსის კრების წინაპირობა და ის წინაპირობა, რაც ასე ვთქვათ, კარგ ზარეფებს მოგვიტანს. თუ კი ასე ვთქვათ, არის რაიმე შენებაზე საუბარი, დასაწყისში მე მიმაჩნია სწორედ, რომ უნდა იყოს საუბარი იმაზე, რომ ძირითადი რისკები, რაც არ ითქვა და რაც არ ჩამოითვალა, ამის გამორიცხვის შემდეგ და თავიდან აცილების შემდეგ დაისახოს გეგმა, რითაც მოხდება თუნდაც ჰიდროენერგეტიკის განვითარება, ოღონ გრატი განვითარების პრინციპი და გეოპოლიტიკური და სხვა რისკების გადაწყვეტა. ჩვენ უფრო მოახერხეთ და შევკვლით რამოდენიმე ღია კონფლიქტი უკვე ამ საზოგადოებაში და ჩვენ გამოვდის ისე რომ ვისწრაფით ამ კონფლიქტების ესკალაციისგან, როცა ჩვენ სვანეთის და სვანის საზოგადოების იდენტობას ვაღარებთ ეჭვქვეშ. ამ იდენტობის მნიშვნელოვანი ნაწილი გახლავთ სწორედ ენა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საფრთხე, რომელიც მომდინარეობს ბუნებრივი საფრთხის არა, და ეს საფრთხეები უკვე შეიძლება გამომდინარე, ეს არის როგორც თქვი, კლიმატის ცვლილება და ამ შემთხვევაში რომ საუბრობდი, ვთქვათ, იმ მატერიალურ ციკლებზე, უძრავ ციკლებზე, რომელიც არსებობს სვანეთში. მაგრამ ჩვენ არ უნდა დავაუსწყდეს ის ფაქტი და მე უცხოელი სტუმრებისთვისაც მინდა გამოვარტოთ, სვანეთს გააჩნია უდიდესი ტრადიცია განძის შენახვის. ეს ნიშნავს იმას, რომ სვანურ ეკლესიებში, სვანურ ოჯახებში დასულია უამრავი საგანძური, თქვა შეგიძლიათ ნახოთ ესტის და უშკულის მუზეუმი, რომელიც დაახლოებით 1/4-ს წარმოადგენს იმისა, რაც ზოგადად სვანეთში არსებობს. ეს არის ხელნაწერები, ეს არის უძველესი ხატები, საუბარია მე-7 და მე-13 საუკუნე ხატებზე და ხელნაწერებზე. კლიმატის ცვლილება საფრთხე შეუქმნა ამ არტეფაქტებსაც. იმიტომ რომ ტრადიციები ავადებულებს ოჯახს ამ არტეფაქტების დაცვას და ის ვერ განდეხს საუკუნეების განმავლობაში მომდინარე ტრადიციას და ფიცს, რომ ბოლომდე შეინახოს ეს ნივთი და ის მას ინახავს ერთგულად, მაგრამ სამწუხაროდ კლიმატური პირობები უკვე აღარ აძლევს იმის საშუალებას, რომ ეს ნივთები უსაფრთხოდ იყოს დაცული ოჯახებში ან ტაძრებში. და ამის მაგალითები არსებობს, შეგიძლიათ თვითონ ექსპერტებს რაოდენ დიდი ცვლილებებია უკვე ამ მიმართულებით ხელნაწერები, იგივე ხატები ეკლესიებში, რაც ხილულია ექსპერტებისთვის, მისივე მდგომარეობაშია და წლიდან წლამდე უარესდება მდგომარეობა. ყველა ის საკითხი, ყველა ის კივილი, ყველა ის კითხვა, რომელიც აქ გაჟღერდა, ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ამ შეგირთობით და შენიშნებით მიმართა სამინისტრომ საქმიანობის განმახორციელებას შევიდა 2013-ს, როდესაც ეს წინასწარი კამპანიის ეტაპზე იყო სამინისტროში წარმოდგენილი და ამ შეკითხვებზე პასუხი ჯერჯერობით არ არის. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ თითოეული ადამიანის აზრი არის ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი. საკუთრების უფლება იქნება ეს სოციალური საკითხები, ეკონომიკური საკითხები, მიზანშეწონილობა. უნდა იყოს ძალიან კარად არგუმენტირებული და შეჯერებული დოკუმენტი უნდა იყოს სამინისტროში წარმოდგენილი იმისათვის, რომ სამინისტრომ შეძლოს მსჯელობა და მიიღოს გადაწყვეტილება. აბსოლუტურად მაბათეთ ეს ჩემი სწორედ დაიწყო და ძალიან გვეხარობდა, რომ ესა ემურგეზი და ძალიან გვეხარობდა, რომ ასეთი ჰესი შენდებოდა. მონაწილეობაც კი მივიღეთ მის მშენებლობაში. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს იყო ჩემი დანაშაული. მე ჩემი ცხოვრება ზედავ ამ დანაშაულს და ბოდიშობდი ყველა სვანს. და ერთადერთი გამოსავალი, ყველა სვანმა უნდა დაივიწყოს, რომ ხუდონ ჰესი აშენდება. ყველა სვანმა უნდა დაიწყოს ლაპარაკი არა ხუდონ ჰესის შეცდომებიდან, არამედ მის უკანონობიდან და იმ ურწმუნოების სიტყვებით, რაც უწმინდეს მაი ლაპარაკა. შუა ნიუ-იორკში პარკის ბაღი ბოსტანი ვნახეო. სამთრობა იყო და არავის არ მიცა. ეს თქვენი საკუთრებაა, ჩემო ხაიშენება. რამაც შეიძლება ძალიან ცუდი გავლენა მოთხოვებას იქონიოს. იმაზე უარესი ვინმე მენგულჰესმა იქონია სვანეთზე. იმაზე უარესი ზეგავლენა მოახდინოს საერთოდ საქართველოზე. და ყველაზე უფრო რთული რაც არის და რაც არის და გულს მიკლავს, სვანეთი არ შეიძლება რომ დაიკარგოს.
მდგომარეობა არის ახლა ჩვენთან მოკლედ შემიძლია გითხრათ ორივე სიტყვით. Ყველა სამწუხარო და სავალო ჩემი საფრთხის არის რომ მიუხედავად აი ამ პრობლემის სიმძაფრისა არც ერთი შეხვედრა ვერ მახსენდება ყოველ შემთხვევაში დარბაზში იქნებოდა თუ ქუჩაში იქნებოდა მოსულიყვნენ ის პირველი პირები რომლებიც გარკვეულ სამინისტროებს პრობლემის გადამწყვეტნი არიან ამ შემთხვევაში ნებართვის გაცემის შემთხვევაში ყოველთან მიმართებაში დასწრებოდნენ ამ შეხვედრებს. Და დღესაც აი ეს გამონაკლისი ნავსი არ გატეხეს ასე ვთქვათ და პირველი პირები არ გვესტუმრნენ. Energetikis samisto da meore piris ar kvestura ratomas mauchets es shemtkhova ro batoni Ilya Eloshvili ar gzandeva da shekhvedrebs. Tegis modula SSR-ekonomikunda samshevo zenamkhvedrobis saadno. Amshvonunde dolos moitsanebas rokte gasrobiekia da gasrobiekia mushvaobis obyektebis siashi shemis. Me vadasvoret rogorc am samshapulis ერთერთი სამართლოსი უფროსი, ნებართვის სამართლოს უფროსი, რომ შემოგდების ნებართვა არაფრის არ გაიცება, სანამ არ იქნება რეგისტრირებული მიწის ნაკვეთები და არ იქნება მოსახლეობის თანხმობა. გამოიწვია სვანია და ვერ არის დაკავშირებული ამას, რომ ეს შემოგდების ნებართვა არის ამ პროცესშია, ანუ ჩვენ ყოველთვის გავაკეთებთ ამ განცხადებას ჩემობის თუ შემოდრების დონეზე, ჩვენ მასალებით დასაზღვრა ჩვენი ყოველთვის როგორც წესი, განსაკუთრებით სადილის შემდეგ ძალიან ბევრი ასეთი სკამი არის ხოლმე და ახლა ესეც მეტყველებს ალბათ რაღაცაზე, რომ ნამდვილად არის ეს პრობლემა. ნამდვილად არის საჭიროება იმის, რომ დისკუსია და დიალოგი შედგეს ხელისუფლებასთან და დღევანდელი მას შეხვედრა კიდევ ერთხელ დამარცხულა იმაში, რომ მნიშვნელოვანი და საჭირო იყოს ორი დასის შეხვედრა და მნიშვნელოვანია, რომ გაგრძელდეს ასეთი